წარადგენს თუ არა უმაღლეს საბჭოში საქმიანობის ანგარიშ საჭარის მთავრობის თავმჯდომარე ჯერ არ გადაუწყვეტია. აჩილ ხაბაძე აცხადებს, რომ ის პოზიციას პოლიტიკურ გუნდთან ერთად შეაჯერებს. მთავრობის თავმჯდომარე ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს მორალური უფლება რეგიონის პირველ პირს შესრულებული სამუშაოების ანგარიშის ჩაბარება მოსთხოვეს. ამასთანავე იგი თვლის, რომ ნაციონალური მოძრაობის დაბარებით საკანონმდებლო ორგანოში გამოცხადება მოსახლეობის უპატივცემულება იქნება. Мы гаули консультациям с чем с политикур гунтан, чем с политикур гунтан, чем с партии с წარმომადგენლებთან, ასევე гунтан და მივიღებთ გადაწყვეტილებას, ვეთ მივიღოთ თუ არა მოწვევა. Ანუ დაფიქრდებით და დაფიქრდებით, კანონით როგორც ვიცი, მაქვს უფლება არ მივიდეთ, თუმცა ამას პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება მოყვას, გულისხმობ იმას, რომ არ მისვლა რაღაცნაირად ჟესტი იქნება ჩემგან უპატივცემულობის, მაგრამ ამის განმარტებას თუ არ მივალ, მაგრამ უფრო მეტი ასე ვთქვათ, უპატივცემულობა იქნება, რომ მივიდე ალბათ იმ ჩემ მოსახლეობის მიმართ და ჩვენი ამომრჩევლის მიმართ, როცა ნაციონალური მოძრაობის დაბარებულზე თუ მიწვევაზე მივალ.